არ მიიღეთ ეს იწოთით რატო არ ეთანხმები ზაზახატიაშვილის პოზიცია მე მცხვენია ზაზახატიაშვილი ებრძვიან იმიტომ რომ ადვოკატის უფლებას რატო იცავო მცხვენია მე ებრძვიან იმისთვის რომ ადვოკატის უფლებას ეხა მე მგონი არ არის ეს სწორი გამოკითხულება თუ რატო არ არის მე მგონი თქვენ გისმედით არც ერთ თქვენგანთან არ შემოვსულ ვარ პოლემიკაში და ძალიან გთხოვთ რომ ჩმაცადოთ იმიტომ რომ ჩამოვაყალიბოთ ჩვენი პოზიცია ჩემთ მე არ შემოვსულა თქვენთან კარგი დროს ნუ კარგად დიახ ეხლა რაშია საქმე ეცით რა არის ხა მე ონიანთან დაკავშირებით სასაუბროთ აქ ნაკლებად მოვედი იმიტომ რომ რეალურად ონიანი ვინც არის და როგორც არის თელმა საზოგადოება მიცით აქ რა ვინ არის ეხლა მე გითხარი თუ არ შემოვსულ საზოგადოება მიცით და კონკრეტულ საქმეზე ერთი წამით ეხლა ეს შეუძლებელია არ შეუძლებელი არ არის ვინ არის რეალურად და უამრავ დანაშაულში ეჭვიტანი აი კონკრეტულად აგერ ერთი წუთით ეხლა თქვენზე ხმამაღალი ხმა მაქვს მე აგერ ამაქ ერთი წამით მე მაქვს ერთი წამით ერთი წამით მე იმიტომაც არ ვაცხადებ მას დამნაშავე ხო და აბა მაშინ არ უნდა თქვა ერთი წამით ერთი უამრავი დამნაშავეა დანაშაულები ჩადენილიო ერთი დამნაშაულში ეჭვიტანილია მეთქი მე იმას ვუდა ერთი წუთი ეხლა თქვენ ადვოკატმა ხო იცით რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსმა ეჭვიტანილი გაუქმა ეხლა მართლა ერთი წამით მაგნევილეთ ისა გარიცხეთ ესეთი ადვოკატები სირცხვილია თქვენ ახალ სირცხვილი საზოგადოების თქვენ რომ აგზიხართ ხალბატონოთია მე რომ თქვენ ვიცოდნე და ფუტბერიძე აქ იჯდებოდა მე საერთოდ არ მომიწონა ეს რეალეთა თელი დღეს განმავლობაში ეთერში ამიტომ ამ საყვედურს ნამდვილად არ არის მე გონა რომ ეს ერთი წამით გადაცემაში როცა ზაზახაცი ერთი წამით მე ხა ბოდიში ვინ დაფინანსებს რედისოში როგორ არის დასრულებინე სხვა აზრს ვინ წარდა დასრულებინე ამბობდი რომ რედისოში გითხრათ რომ გიკრძალავთ კონფერენციის ჩატარებას გაგებულის მოსმენილის აღქმის უნარი არ გაგაჩნია კოდექსი არის შეიძლება შეურაცხყოფაზე ნუ გადადეთ წუთი ერთი წუთი არა ეს ხალბატონი ხართ უვიცი თუ არ დაასრულებინე ეჭვიტანილი რო ეჭვიტანილი რო არ არსებობს პროცესში ადვოკატი ერთი არის ეჭვიტანილთან დაკავშირებით მე ვიძახი რომ რეალურად აქ პირდაპირი გაგებით არ არსებობს ერთი წამით ბატონო ზაზა ბატონო ზაზა თქვენ ახალ სირცხვილი საზოგადოების ვინ ეჭვიტანილი არიცი ვინ არიცი ეჭვიტანილი რატო იძახე ეჭვიტანილი მე ვიძახი რომ გაუხმებულია ორი წელია ორი წელი კი არის გაუხმებული მაგრამ მე ერთი წამით მათქმევით აქ უბრალოდ იმაზე რატო მარცხენა რატო ეჭვიტანილი არის ასრულოს ასრული მოგეცემათ საშუალება აქ იმათია აზე რო თქვა ერთი წუთი მე 300 ვდა გ პირველი აი ესეთი რაღაცა ერთი წამით აქ უბრალოდ იმაზე საუბარი მოთმინებ ეს ეხლა არ არის აქ პროცესუალური დავა იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენ კვალიფიკაციას ვაძლევდეთ მე როგორიცაც გვალაპარაკობ რომ ეჭვიტანილია ეს იმას არ ნიშნავს რომ აქ ბრალი წაყენებაზეა საუბარი ბატონო ზაზა და თქვენ ეთიკის ნორმები როდესაც ტარდება ეთიკის კურსები ტარდება კოლეგა თქვენ უნდა გაიაროთ იმიტომ რომ ადვოკატს არ აცრით აქ სანამ შემოვიდოდი კიდე წელვაკრულად გამართეთ ამის რეალურად აი პროთ არ შეშურის ეხლა მე რა შემიძლია რა თქვა აქ ეხლა ეჭვიტანილი იყო საუბარი რომ ამ ადამიანის მიმართ არის ბევრი ეჭვები და ეს ამ ადამიანის მიმართ ეხლა კონკრეტულ საქმეზე მე ცოტა მოგვიანებით ვისა ერთი წამით მათქმევილეთ კარგით აი ესეთი გადაცემა რა ვიცი ეხლა მე დაასრულეთ თქვენ ადვოკატთა ასოციაცია გადაიქცა ნაციონალური მოძრაობის გარკვეულ დამხმარე სტრუქტურად იმიტომ რომ ჯერ ადამიანი შეყვანილი არ იყო დაკითხვაზე არ იყო შეყვანილი ბრალი არ ქონდა წაყენებული გამოდის ბატონი ზაზა ხატიაშვილი და იძახის რომ ინსტიტუციონური დევნა ხორციელდება ადვოკატზე შედალოცირო რა იცი იქნება ადამიანმა კაცი გაიტანა იქნება მკვლელობა ჩაიდინა რეალურად ის ყოველთვის ახმოვანებს ნაციონალურ მოძრაობას დღესაც ის იცავს იმ ადამიანებს რომლებიც მე კიდე ერთხელ ვიმეორებ უამრავ დანაშაულებთან დაკავშირებით არის საუბარი მათთან დაკავშირებით უამრავ საქმეებს და ეხლა მე ერთი რამე მინდა თქვა აი მაგალითად ვანო მერაბიშვილი რომელიც რეალურად აი საუბარი იყო რომ გაყვანილი იქნა ციხიდან თქვენ თქვით რომ აი ჩემი მოვალეობა არის რეალურად ყველა ადვოკატი დავიწყო ვანო მერაბიშვილი როდის გახდა ადვოკატი როდესაც თქვენ იმ წამიერად განაცხადეთ რომ რეალურად აი ვანო მერაბიშვილის მიმართ გახორციელდა საშინელი დევნა თქვენ ერთი წამი თქვა რომ ბატონო ოქერიტო რომ გავიყვანე არა არავითარი ერთი განცხადება თქვენ იცით რა არის თქვენ იცავთ გამოხატვის დამნაშავეების თავშესაფარი არ უნდა იყოს ადვოკატთა ასოციაცია ხო არა შენ და ეჭვიტანილი არის ეგ არის სიტყვა ვინ არის ის შესაძოდაო შენ და მართლა ვინ არის ის ვინ ლაპარაკობ რა ეხა თქვენი ფუნქცია ეს არის ადამიანის გამო ლაშაფარულავა უნდა შემოვიყვანოთ დისკუსიაში ერთი ძალიან გქონდა შენ ახარ მოსყიდული მე მინდოდა მე თქვა რომ პუტინთან რო კაცი წერილს გააგზავნის ფინანსის დახმარება მე ნაციონალური მოძრაობის წერილი მაინტერესებს თქვენ ამაზე ოფიციალურად ჩემთან განაცხადეთ როდის მოიცა როდის განვაცხადეთ 2-3 თვისში ჩვენ შევდით 2-3 თვისში ჩვენ შევდით თქვენ იცით რა სად განვაცხადეთ ჩემთან საუბარში სად ხოლმე სად შევყვდით
ჩვენ შევხვდით თქვენთან ოფისში. ოფისში მეთქი სა. ლაშაფარულო დისკუსიაში ერთი წუთი შეუძლებელია ესე საუბარი. თქვენ ახლა ლაშაფარულავა შემოიყვანეთ დისკუსიაში მე პროდიუსერებს. ეს გამაჩნია. გავიგე ბატონ ნიკოლოზი. მან თქვენ აღებთ პასუხს. ვიზე აღებთ პასუხს. გოგავლიანი სოკაცი გოგავლიანი კი არა. სამოქალაქო სამოქალაქო კარგად გული ჩიტა. არის სამხედრო ორგანიზაციები გამოადგენ ერთი წუთი ძალიან თქვა. რაც თუ არა თქვენ ეჭვები იმ პროცესებთან დაკავშირებით რომელიც თუნდაც აი ახლა ამ სიტუაციაში გოგავნიანთან დაკავშირებით ხები. მოусმინო ძალიან ხო. ნაშა, მოგესალმებით გისმე. ძალიან ბატონო. ქალბატონო თეა მივესალმები მაყურებელს. ერთი წუთი ადამიანი საუბრობს ძალიან ხო პატივი ეცი. დიახ, გისმე. დარბაში გაიჟღე რა. დაბოღმილი, რედისონს დაბოღმილი ადამიანები რომლებიც იყვნენ ბატონი ზაზა. გისმე, ლაშა, გააგზელე. ქალბატონო თეა, დარბაში გაიჟღე რა. ვანომერაბიშვილი საქმე. ერთი წუთი მიეცი საშუალება ადამიანს რაზე გამიაო. მოგეხსენებათ ჩვენი ორგანიზაცია ვეწევით ამ სასამართლო პროცესების მონიტორინგს. გამდაშავებს იცავ. ქალბატონო თეა. პასუხი განაშავოს. მე კიდე ერთხელ თქვი, ეხაც ვიმეორებ. თქვენ აი აგერ არის ტოლიაშვილის საქმე, აი ტოლიაშვილის საქმე. რა ტოლიაშვილი? ეს საერთოდ ხარ გისმინე ტოლიაშვილის საზოგადოებაში როგორ საქულებიანი გინების დიდო სტატი. მე თქვენ ფუნქცია თქვენ არ დაგაჩვენეთ. აი გავიგე, გავიგე. ლაშაფარულავას მიმართავთ. ლაშაფარულავას მიმართავთ. ერთი წუთით ლაშაფარულავას მიმართავთ. გავიგეთ თეა. ლაშაფარულავას მიმართავთ. დავსვი კითხვა და შეიძლება გამეცით ამ კითხვაზე. ქალბატონო თეა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დარბაზში გაიჟღერა ვანოვერაბიშვილის საკითხმა. მე მინდა კიდევ ერთხელ უფლებადამცველებს შევახსენო სისხლის სამართლის პროცესის მეასე და 101 მუხლი, რომლითაც პროკურატურა ვალდებული იყო ვანოვერაბიშვილის ციხიდან გაყვანის თაობაზე დაიწყო გამოძიება, სამწუხაროდ პროკურატურამ არ დაიწყო გამოძიება და ჩვენ მრავალი ბრიფინგი გავმართეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ვიძახით, რომ ეს განპირობებულია იმით, რომ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა და საქმე გვაქვს შერჩევით სამართალთან. ასევე მე მინდა შევეხო ბაჩოახალაიას და გოგაონიანის საქმეს. სულ ცოტა ხნის წინ მოგეხსენებათ, პროკურატურამ ძალიან ცუდი, ესე რომ ვთქვათ, ფაქტი ჩაიდინა, როდესაც ბაჩოახალაიას საქმის მთავარი მოწმე ბატონი გია გორგაძე მოიპარა პრაიმ ტაიმის პრესკლუბის მიმდებარე ტერიტორიიდან, რომელსაც უნდა ესაუბრა იმ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომლისგანაც პროკურატურამ მიიღო სასარგებლო ჩვენება ბაჩოახალაიას წინააღმდეგ. ჩვენ ფიქრობდით, რომ ამ ფაქტის შემდეგ დაიწყებოდა ანგარიშ წორება დაცვის მიმართულებით და ეს ხედავთ, რომ გოგაუნიანი არის დაკავებული და ჩვენ ფიქრობთ, ეს არის ანგარიშ წორება და კლასიკური დევნა პოლიტიკური ნიშნით. ასე რომ სამწუხაროდ ჩვენ დღეს ვიწევს ამაზე საუბარი და მე მივმართავ უფლებადამცველებს, რომლებიც დარბაზში არიან, რატო არ აპელირებდნენ ამ საკითხებთან დაკავშირებით, როდესაც ვანო მერაბიშვილი გაიყვანეს ციხიდან უკანონოდ და ამაზე არ მოხდა ის გამოხმაურება, რაც არის თუნდაც დღეს ამ თემაზე. ჩვენ მრავალი ბრიფინგი მიუძღვენით ამ თემას და აი ბატონი შეეხო და თუ გაეცნო საპროცესო კოდექსის მეასე და 101 მუხლს, რომლითაც ვალდებული იყო პროკურატურა დაიწყო ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება. გასაგებია, ლაშა, თქვენ გაქვთ ესეთი პოზიცია, რომ აქ აშკარად თქვენი მოსაზრებიდან გამომდინარე უშუალოდონიანთან დაკავშირებით პოლიტიკური მოტივი იკვეთება. ესეთი. რა თქმა უნდა, პოლიტიკური მოტივაციით მოხდა. ჩვენ ყავს კიდევ ერთი სტუმარი, ზურაბ ქადაგიძე, რომელიც ასევე ახალი ამბების სტუდიიდან ეხა ჩაგვერთვება და მის მოსაზრებას მოგვახსენებს მიმდინარე საკითხთან დაკავშირებით. ის აქტიურობდა ბოლო ორი დღის განმავლობაში და განსაკუთრებული პრეტენზია თქვენ ჰქონდათ ბატონი ზაზას მისამართით. გისმენთ ზურა? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გუშინ წინ ადვოკატთა ასოციაციასთან გავაკეთეთ აქცია, რომ ჩვენი მოსაზრებით ბატონი ზაზა იცავდა გოგაონიანს, აი ამ პიროვნებაზეა ლაპარაკი, აი ამ პიროვნებაზეა ლაპარაკი და ეს ფოტოები შემიძლია გადმოგცეთ, თუ როგორ არბედა სხვადასხვა მიტინგსის. იგი გამოვიდა და განაცხადა, რომ გოგაუნიანი პროცედურების ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება მე არ მესმის თქვენგან შაშო, თუ შეიძლება დამასრულებინეთ. ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება დამასრულებინეთ. ზაზა ხატიაშვილი გამოვიდა ოფისიდან და პირადად მე ტელეკამერების წინ მითხრა, რომ გოგაუნიანი არის სასტიკად ნაცემი, რომ მრავალი პროცედურა დაირღვა აყვანის დროს.
ამის შემდეგ ექსპერტებმა დადეს, ამის შემდეგ ექსპერტებმა დადეს დაასკვნა, რომ გოგაონიანს თითი არა აქვს დაკარებული და მისმა მეუღრემაც კი გააკეთა განცხადება და პირდაპირ გეტყვით ზუსტად სიტყვა სიტყვით prime time-ში ნახეთ 21 საათზე. კვირას როგორ თქვა, შემოლაგდნენ, არ მოეწონა მას, გასაგებია ეს, შემოლაგდნენ სამართალდამცველებიო, მას განუცხადეს, უფლებები წაუკითხეს მასო, ოქმზე ხელი მოაწერინეს და წაიყვანესო. ამის შემდეგ ამამდე ზაზა ხატიაშვილს მე მიმართე, ბატონო ზაზა, თუ არ დამტკიცდება ეს ყველაფერი თქვენ საზოგადოების წინაშე, მოიხდით თუ არა ბოდიშს. მან დუმილი ამჯომინა, დუმილი ჩავთვალე მე თანხმობის ნიშნად. ბატონო ზაზა, თქვენ ტყუილისთვის გაგდ ბოდიში მოსახდელი. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ შემდეგ ჩვენ გავაგზელეთ საუბარი და ბატონი ზაზა მეუბნებოდა, რომ წლებია იგი ნაციონალურ მოძრაობას ებრძოდა. ბევრი ოპოზიციონერი ვნახეთ, ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ მებრძოლი, გია თორთლაძე, რომელმაც ეგრეთ წოდებული უკაცრავად ამ სიტყვისთვის გაუპრავა 2008 წელს არჩევნები. დღეს გამოვლინდა ეს სამწუხაროდ თქვენ ხართ ჩვეულებრივად ნაციონალებისგან მართული. მე ამ ერთი წუთი დავამთავრე, თუ შეიძლება. ბატონო ზაზა, თუ რაიმე ბერკეტი აქვს ნაციონალურ მოძრაობას თქვენს მიმართ, რომ გალაპარაკეთ ესეთ განცხადებებს, რის შედეგადაც იწვევთ საზოგადოებაში პროტესტს და თქვენი განცხადების შემდეგ ციკლაური აკეთებს განცხადებებს და გიგი უგულავა და პოლიტიკურ სარჩულს უკეთებთ გოგა ონიანს, უთხარით საზოგადოებას და არ არის პრობლემა, გაიგებს ეს საზოგადოება. და კიდევ ერთხელ დავამთავრებ, თუ თქვენ ებრძოდით ნაციონალურ მოძრაობას, მე 2005 წლიდან, თუ გაინტერესებთ მაგასაც გეტყვით, 2005 წლიდან სამედიცინო აქციებიდან დაწყებული, რატომ ის დამფუძნებელი ვიყავი და დღემდე ვაგრძელებ, იმიტომ რომ ჩემთვის ბრძოლა არ დამთავრებულა 2012 წლის 1 ოქტომბრით. დღემდე გრძელდება ბრძოლა და დღეს მე ისევ ჩემ პოზიციაზე ვდგავ და თქვენ თია თუთბერიძესთან ერთად ძიხართ და ნაციონალურ მოძრაობას. კარგი, ბატონი ზაზა საუბრობს იმის შესახებ. კარგი, 2008 წელს იარაღი არ გჭეროდა ხაში. ბატონი ზაზა საუბრობს იმის შესახებ, რომ ის იცავს ადვოკატის უფლებებს. მე ბატონ ნიკოლოზ დაუსვი კითხვა, სწორია თუ არა მიდგომა, როდესაც ადვოკატთა ასოციაცია შერეგეთის დღეს დიდი შეურაცხყოფა მომაკენა ბატონ ზაზას, მე ამაზე მოვთხოვე. არა, ერთი წუთი თუ თქვენ, იმიტომ რომ მე მაქვს უფლება როგორც ადვოკატმა, როდესაც ესე დისკუსია, მოდი ჩემ კითხვას გაიგე. როდესაც ვისაუბრო, არა იცი რა, საზოგადოების წინაშე ეხა ამან იმხელა შეურაცხყოფა მომაკენდო, შენო მე პროცესუალურად როდესაც კვალიფიკაციას აძლევ ადამიანს, შეიძლება თქვა იქ რომ რაღაცა სხვა, მაგრამ აქ არის რომ ეჭვი არსებობს ადამიანის მიმართ და უმოგრა ეს დიახ ეჭვითა ერთთან დაკავშირებით, რა შეიძლება უშუალოდ აი მე ანუ არ მარცხლია საუბარს რა. ეხა მე რა არის? ყოველს ერთი წუთი. ერთი წამი, თქვენ ბატონო ზაზა, ხართ პადუშა 2. იცით რა არის? არ გვიდა შეფასებები, მე მაინტერესებს. თქვენ შენს გიგოს და მეც მის მომხდარ. მე როდესაც იძახით თქვენ რომ აი ნიკოლოზ ჟავანაძე სად იყო და შედით უბრალოდ ინტერნეტში და აკრიფეთ ნიკოლოზ ჟავანაძე. მე 2009 წლიდან ვიბრი სააკაშვილის არ განვიხილავს და ბეკგრაუნდებს არ განვიხილავს. გვაინტერესებს. მე იცით რაში ყველა ადამიანის უფლება. მე ვიცავ ადვოკატის უფლება, იმიტომ რომ ვარ ადვოკატი. ყველა ადამიანის უფლება წესდება უნდა იყოს. ყველა ადამიანის უფლება უნდა დაიცვას, რა თქმა უნდა, ადვოკატს. აქ იმაზე კი არ არის საუბარი, რომ ონიანის უფლება არ უნდა დაიცვათ, ყველელი რო არის პისისხლიანი, იმის უფლებაც უნდა დაიცვათ. ამაზე ჩვენ არ დავაბრუნებთ. ამაზე ჩვენ უბრალოდ დავიწყეთ საუბარიც, რომ ეს ადვოკატთა ასოციაცია, რომელიც არის, რომელიც არის 4000 წევრიც არის დაკომპლექტებული და 4000 წევრი არის სხვათა შორის ზაზა ხატიაშვილი, როდესაც საუბრობს რომ აი მე გავიმარჯე 900 მაკაცმა მისა ხმა და რეალურად ანუ მისი ლეგიტიმაციის ხარისხი ძალზე დაბალია. და თქვენ გვერდით ის და ვასილ მამულაშვილი იმას რამდენმე მისა თავინ მომწონა. ვასილ მამულაშვილი არის და ჩემს გულში. ვინიჯდა? არის და ვასილ მამულაშვილი. ერთი წამი დამასრულებელი ხო? არის ეს საზოგადოება, მე დეტალები და არ ინტერესებს. ერთი წამი, მე იცი ამიტომ ვთქვა რომ სანამ ადამიანის მიმართ, სანამ ადამიანის მიმართ არ დადგება გამამტყუნებელი განაჩენი, ან უშუალოდ ხელთან გვაქვს დოკუმენტ კიცებულება, კიცებულება, რომელი გამამტყუნებელი განაჩენია, გამგარი დამნაშავეო რო იძახი. კიცებულებები, რომელი კიცებულებები არა გვაქვს, ერთი წამით გიჟი თავისუფალია ილაპარაკი. გიჟი ხარ და უარესი გიჟი ხარ, თქო რა დააყენებ შეურაცხყოფა სიცილი, იმიტომ რომ აი შეიძლება ხარ უკაცრავად, რომელი კიცებულებები ერთი წამი გასაგები, რომელი ონიანი გასაუბრო არ მოსულა. აბა რაზე მოაწყოთ? მე მოვედი ხატიაშვილ და დაკავშირებ. ანოს მაინც ვერ ნახულობ, აი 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 დაკავშირე. თემა რა არის? რატო ხარ აღელვებული? მე რომ ადვოკატს ვიცავ, მაგრამ ადვოკატის დაცვაში არ ხდება ჯერ. მე თვითონ ადვოკატი ვარ, ონიანის სამშვიდი ძალიან ხარ. ყველა გალიო შილო, სამშვიდი რა. ყველა შენი დასაუბრები სამში გასაუბროთ. კარგი, ბატონი ცოკოლება, შენი დასაუბრები. არა, ერთი წუთი. როგორი გიჟი პრეზიდენტი ყავდა ისეთი გიჟი ხარ? ბატონი, სადამ უნდა გაჩეს პასუხი? მოდი გავხედოთ. ნიკოლოზის ბრალდებას
უნდა გაიწეს პასუხი. ამათანეს არის ის რაზია მოსული. მე არ დამთავრია, ზაზა, აი ეს პასუხი. გენახა, მე რე ონია. ერთი კამით, აკურო. რომელი მткиცებულება გაქვს? რომელი გადაწყვეტილება გაქვს სასამართლოსი, რომლითაც ონიანი არის დამნაშავე? რატო? ნიკოლო, სამართლებრივად გეუბნება. იმიტომ რომ დებილი ხარ ეხლა და გაჩვენე. აი ძალიან ხო. ცოტა ესე ერთი ლაპარაკი კი არა ეხლა. ხო, რა? ხათხედი ეს ვიღა. დაასრულეთ, დაასრულეთ. არა, ერთი წუთი. ონიანიზე არის ონიათა დაკავშირებით ონიანის ადვოკატებს არ გამოუთქვამთ პრეტენზია. ჯერ იყო საუბარი თავიდან გავწევდა. ეს დებილები შეიძლება ყავდეთ. ეა, ძალიან გთხოვთ კორექტულად. კიდევ ერთხელ მოგიწოდეთ. ძალიან გთხოვთ. დადაცემა რა არის? დინებაც ყვარდმა დაიწყო ეხლა. დადაცემა რა არის? არა, არა, ერთი წუთი. რატომ ზაზა გაიცით? არა, არ დამთავრებია. არა, დასაგებია. არ მოწმინდა. ნიკოლოზ მე ბძანე. ეხლა რა ხდება? ბატონ ნიკოლოზი გუშენ, მე და ნიკოლოზი ვიყავთ პირდაპირ ეთერში და ბრძანა რომ ადვოკატის უფლებები არ ირღვევაო. თქვენ ხო არა, მომიშვით. ერთი არა, არა, გუშინ, გუშინ ბრძანე მეთქი რომ ზაზა, ბატონ ზაზა, მე თქვენ არ გიშლით, უბრალოდ ერთ დავამთავრე ორი წუთი ხო შეიძლება მომწევ. ორი წუთი ხო შეიძლება მომწევ. მე უბრალოდ რაზე მაქვს საუბარი? აქ როდესაც საუბარი მიდის ბატონო ზაზა, სანამ არ დადგა განაჩენი არ უნდა მიდის. არა, არა, განაჩენზე არ არის საუბარი. თქვენ რომ გამოდიხართ და აპრიორი აცხადებთ რომ ინსტიტუციური დევნა მიდის ადვოკატების და ერთი კონკრეტული შემთხვევა დაასახელეთ. ერთი წამით არ დამითავრებია. მე მეთქი კონკრეტული ქეს განცხადებას მოყვა ფილიპ დიმიტროვის განცხადება რომ რეალურად ესე იგი ამ პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს დევნა არ შეიძლება. არა, ერთი წამით მასქვე რომელი პოლიტიკოსი გახდა ონიანი მე არ ვიცი და იცით რა შეასაკვე თქვენ ეს რომ ერთი განცხადება ყოფილიყო ონიანთან დაკავშირებით ბატონო ზაზა. მე საერთოდ ხმას არ ამოვიდა. უბრა აქამდე იყო საჯაია, მერაბიშვილი რეალურად იცი და ჩვენ რომელ ადამიანებს ადამიანებს ეს ადამიანები უნდა წარსდგენ სასამართლო წინაშე. მოდი ახლა ხალხი ხალხი ხარდაჭერები ნიკოლოზ გიფანდა ჩავე რეჟიმის ხარდაჭერები. ეს კარგი ილუსტრაცია მომისმინე გიფანდა შეურაცხყოფება არ დამითავრები. გიფანდა სულ მეთქი კაცო ხო გითხარ? ეხლა რა შეეხება ნიკოლოზ ბრალდებას? მე რომელ საჯაიაზე დავაკეთე განცხადება. მართალი ბზანდება ნიკოლოზ. 8 იანვარს ჩემო პატივცემულო მეგობრებო ისა ბატონი საჯაია დაიბარეს თბილისის პროკურატურაში სხვა საქმეზე სოფო რომ გაეცვალათ მტკიცებულებები. შედის რა ქვია პროკურორი ბაჩიაშვილი აფუ მიაფუთხა გაარტყა და პროკურატურამ დაადასტურა რომ ინციდენტი მოხდაო და დღეს პროკურატურის ფაქტურად მანტიაში ჩაცმული მჟავანაძე ამბობს რომ მე გავაკეთე განცხადება რასაც პროკურატურა დასტურებს. ამ ნაციონალების ამ ნაციონალ ბიჭო თემა თემა გაიცემ. თემა როგორ შეიძლება ადვოკატი და რატო იზიარებ იმ არც ერთი დამნაშავე გააკეთა პროკურატურამ დაადასტურა რომ ხავას ფაქტი გაიცემ. არ მაინტერესებს დაადასტურა პროკურატურამ რომ იყო ნიკოლოზ თვითონ დაადასტურა აგენტები. ესე ერთი წუთი ერთი თვის წინ ნიკოლოზ ისა ჟავანაძეზე რომ იმაზე რომ მოხდა თავდასხმა დამაცადე რატო არის დევნა გეტყვი ახლა მე გაცდი თქვენ აღეშლებს ერთი წუთი როცა სემეს ადვოკატი ხალხო თვითონ პროკურატურა იძახის სემესო და ნიკოლოზი იძახის რომ არ უცემიათ მე არა თქვენ მძანეთ გუშინ იმას პირდაპირ ეთერში ახლა მე არა გეტყვი ინსტიტუციონალური დევნა როგორ არის შემდეგ